ეს არის ახალი 6-ზე განვაგრძობთ გამოშვება. ოზურგეთის რაიონის სოფელ ბოზუარის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას ზეწოლა შეადანაშაულებს. სოფლის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტი გლობალ ტივის აბონენტებს ცალკე აღრიცხავს. ქართული ოცნების აქციაზე წასვლის შემთხვევაში კი მათ სოციალური დახმარებების მოხსნით ემუქრება. მოსახლეობის მტკიცებით მათ დაშინება სოფლის რწმუნებული ზურა კილაძე თავად ცდილობს. თავად კილაძე ამ თემაზე არ საუბრობს, მისი ერთ-ერთი თანაშემწე კი დაშინების მცდელობის შესახებ ინფორმაციას უარყოფს. ყველა ოჯახს ათვალიერებდა, ვის ეყენა მაგათი დაყენებული ანტენა და ვის არ ეყენა და რო იკითხეს ხალხმა რომე რატო დადის ეს ქალი და რატო ათვალიერებსო, ვინმე სოციალური აქვს თუ რამე აქვს დახმარება, ყველაფერსო გუუქმებთო. მე არ ვიცი ასეთი ინფორმაცია რომ ჩამოიარა აქედან ვინმე მომდევრ.